ქუთაისში ვართ საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების თამაშზე. ეს ქალაქი და ფეხბურთი ბუდუზ ზვიძვიძის გარეშე წარმოუდგენელია. სანამ უშუალოდ თამაშზე გადავალთ, გავიგოთ როგორი განწყობა არის ქალაქში, დავსვათ მარტივი კითხვები ბუდუს შესახებ და გავათამაშოთ მისი მაისურები. საქართველოს ნაკრების ერთ-ერთი თამაშის ანგარიშს გაჩვენებ. გოლის ავტორები არის დაშიფრული და შენ უნდა გამოიცნო ვინ არიან ამ გოლების ავტორები. ბუდუ არ არის? კი, ბუდუ არის ერთი, ორივე. ორივე ბუდუ არის მართალია და შენ მოიგე ბუდუ ზივზივაძის ხელმოწერილი მაისური ჰაიდენჰაიმის გილოცავ. საქართველოს ნაკრების ერთ-ერთ მოთამაშეს გაჩვენებ. ფოტო არის დაბლარული და შენ უნდა გამოიცნო რომელი ფეხბურთელია ეს. ბუდუ ზივზივაძე? ბუდუ ზივზივაძე არის მართალია, გილოცავ, შენ მოიგე მისი მაისური ხელმოწერილი. საქართველოს ნაკრების ერთ-ერთ მოთამაშის კარიერას გაჩვენებთ კლუბებს მისი კარიერიდან და თქვენ უნდა გამოიცნოთ რომელი ფეხბურთელის კარიერა არის. დინამო თბილისი, ტორპედო, კარლსრუეში თამაშობდა და ქუთაისელი არის მინიშნებას მოგცემთ. ბუდუსი არის? კი ბატონო, ბუდუს კარიერა არის. აქ კი არის ბუდუს მაისური, მისივე ხელმოწერით გილოცავთ, თქვენ მოიგეთ ბუდუს მაისური. მადლობა, დიდი გაიხარეთ. მადლობა.